გამარჯობა, მოგესალმები, მეგახლა ვარ ლაშა და შენ იმყოფებით ჩემს არხზე. პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს იმ გამოხმაურებისთვის, ლაიქებისთვის და ნახვებისთვის. არ ველოდი ნამდვილად ამ დენს გულწრფელი რო ვიყო, მაგრამ მოლოდინს გადააჭარბა, რისთვისაც უღრმეს მადლობას გიხდით. მაშასე, დღევანდელი კითხვა ეკუთვნის ვოლკს, ნუ თავიდან ვულფი მეგონა, მაგრამ ვოლკი აღმოჩნდა. ვოლკი გვეკითხება ასეთ რამეს, რა რჩევას მივცემდით დამწყები იუთუბერებს და რატომ დავიწყე მე იუთუბი, თუ რატომ დავიწყე მე იუთუბი. სულ რამოდენიმე დღის უკან ჩავწერეთ პატარა ინტერვიუ, ლინკს დავტოვებ ქვევით ამ ვიდეოს აღწერაში, შეგიძლია გადახვიდე და მოусმინო მთლიან ინტერვიუს, ჩემის ინტერვიუს, იქ არის განხილული ეს ყველა კითხვა, რატომ დავიწყე იუთუბი თუ მსგავსი რა. მაგრამ ამ ვიდეოში ჩვენ უპასუხებთ ვოლკის კითხვას თუ და ვეცდები მივცე მაქსიმალურად რჩევები, თუ რა უნდა გაითვალისწინოს დამწყებმა იუთუბერებმა და ღირს თუ არა საერთოდ იუთუბის დაწყება. მოკლედ, დავიწყეთ. ნუ პირველ რიგში ალბათ ყველაზე მთავარი არის სანამ რამის გაკეთებას გადაწყვეტ, დაჟე სანამ არქის გაკეთებასაც გადაწყვეტ, აუცილებელია წინასწარ კონდეს ნაფიქრი კონტენტი. რადგან კონტენტის გარეშე არქის განვითარება შეუძლებელია და ძალიან კარგი იქნება თუ კონტენტი გექნება 2-3, რაც უფრო ადრე შეაჩვე მაყურებელს სხვადასხვა კონტენტ შენს არქზე, მით უკეთესი იქნება. და ამასაც რომ თავი დავანებოთ, ერთი კონტენტი არ არსებობს არცეთი იუთუბერისთვის, ყველა სულ გადადის სხვა კონტენტზე, რადგან შენი ერთი გეგმა, რომელიც გაქვს დაგეგმილი, შეიძლება არ გამართლდეს და შენ მოგიწიოს არხის გაჩერება, რაც გამოიწვევს შენი არხის მოკლედ დასასრულს. მეორე, რაც შეეხება არხის შექმნას, ნუ რა თქმა უნდა, უნდა გაითვალისწინოთ თავში პირველი კონტენტი, რა კონტენტს ქმნი და შემდეგ იწყებ უკვე არხის შექმნას. მეგობრებო, არხის შექმნა არ ნიშნავს მხოლოდ ეკაუნტის ქონას. არხის შექმნას ძალიან ბევრი ფიქრი უნდა, მე თუ მკითხავთ. რა არის საჭირო იმისთვის, რომ შექმნა არხი? პირველ რიგში უნდა იყოს სახელი შერჩეული არხის სწორად. სახელი არხზე ნიშნავს ძალიან ბევრს. სულ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ და ადამიანმა, რომელმაც ნახა შენი ვიდეო და არ გამოიწერა, ან უბრალოდ არ აქვს ეკაუნტი და ვერ გამოიწერა, არის საქართველოში ეს კატეგორიაც, მან უნდა შეძლოს შენი სახელის ადვილად დამახსოვრება, რომ საჭიროების შემთხვევაში ადვილად მოგზევნოს. ასე რომ, სწორად შეურჩიეთ თქვენს არხს სახელი. ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი რამ. შეერშვით ამ Nika Gamers და Tazo Gamers, მსგავს სახელებს უნდა აწერთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია და სანამ თქვენ გიპოვით თან იმ შემთხვევაში, როდესაც დამწყები ხართ და ახალი ხართ, დამიჯერეთ ძალიან დიდი დრო გავა. ასე რომ სწორად შეურჩიეთ სახელი თქვენს არხს. ასევე მნიშვნელოვანია კარგი დიზაინური გაფორმება არხეს, რომელიც უნდა ჯდებოდეს თქვენს კონტენტში. ეს არის ლოგო თუ ეს არის ბანერი, აუცილებელია მეგობრებო. ნუ დაიზარებთ ამის გაკეთებას. მესამე არის ტექნიკური მხარე, მეგობრებო, რაც ფიქრობ აუცილებელია ასევე. ესენი გახლავთ კომპიუტერი, ვიდეო ედიტორი და მიკროფონი. ეს სამი რამ აუცილებელია რომ გქონდეთ ნორმალური. მე არ ვიძახი რომ სასწაული, მაგრამ აუცილებლად უნდა გქონდეთ ნორმალური. კომპიუტერი გჭირდებათ იმიტომ რომ თქვენი პროდუქტი ხარისხიანად შესთავაზოთ მაყურებელს. მიკროფონი გჭირდებათ იმიტომ რომ თქვენი ხმა კარგად გაიგოს მაყურებელმა და ვიდეო ედიტორი, რათა შექმნათ ხარისხიანი პროდუქტი. რა თქმა უნდა, ვიდეო ედიტორი შეიძლება აირჩიოთ რამოდენიმე ნაირი, რომელიც მოერგება თქვენს კომპიუტერს, მაგრამ ძალიან გთხოვთ გაითვალისწინეთ რომ ნუ იყიდით თუ ნუ გადმოწერთ ისეთ პროდუქტს, სადაც ვიდეოს დამზადების შემდეგ მასთან დაყვება შუაში ან მოვავი, ან ფილმორა, ან მსგავსი რაღაცები, რადგან ეს არაპროფესიონალურია უკვე და უკვე არასერიოზულად გიყურებს ხალხი. მეოთხე, საჭიროა აუცილებლად კონტაქტი იქონიოთ მაყურებელთან, თუმდაც ეს იყოს 10 ადამიანი, რადგან ზუსტად ეს 10 ადამიანია, რომელიც თქვენს არხზე მოიყვანს 100 ადამიანს და შემდეგ ის 100 ადამიანი მოიყვანს 1000. მერწმუნეთ, რასაც ვიძახი, კონტაქტი აუცილებელია თან საწყის ეტაპზე განსაკუთრებით,
რომ განვითარდეს თქვენი არხი და რაც უფრო დიდხან შეინარჩუნეთ კონტაქტს მაყურებელთან, ეს იქნება კითხვებზე პასუხი, ეს იქნება უბრალოდ შეიძლება კომენტარის დაგულება, უბრალოდ ყურადღება მაყურებელს, რომ ისიც კეთილად განეწყოს შენს მიმართ, გააზიაროს შენი ვიდეოა თუ გვერდი, ასე რომ აუცილებელია კონტაქტი მაყურებელთან. მეხუთე, როდესაც საწყის ეტაპზე ხარ, აუცილებელია რომ დაივიწყო კონკურენცია და გადახვიდე უფრო თანამშრომლობაზე და რა ვგულისხმობ ამაში. როდესაც შენ ცდილო კონკურენცია გაუწიო რომელიმე დარგს, შენ ვერაფერს ვერ მიაღწევ ამით, შენ დაიძირები ძალიან ჩვეულებრივად, რადგან მას უკვე ყავს აუდიტორია, რომელიც შენ არ ყავს, მის ვიდეოს უკვე აქვს ნახვა, რომელიც შენსაც არ აქვს, ასე რომ აზრი არა აქვს ამ დიდი არხების კონკურენციას, ისევ ჯობია იმეგობრო და იმეგობრო იმ არხებსაც, რომელიც იმ წუთას არის შენი კალიბრის არხი, გულისხმობ ამ შენ რომ ყავს 100 გამომწერი და ვიღაცას ყავს 20, ან პირიქით შენ 20 ყავს და ვიღაცას 100, ეცადე მონახო საერთო ამ იუთუბერთან და გააკეთოთ საერთო ვიდეო. რას მოგცემს ეს შენ? შენ მოგცემს იმას, რომ შენი ბრენდი, შენი სახელი, შენი არხი კიდევ უფრო მეტ მაყურებელზე გავა და სავარაუდოდ შენ აქედან მიიღებ სარგებლად მეტ გამომწერს. რა თქმა უნდა, მეორე მხარე ზუსტად ანალოგიურ სარგებელს მიიღებს, ასევე ორივე მხარე აზიარებს მის ან ერთმანეთის ვიდეოებს, რაც კიდევ უფრო მეტ ხალხს იწვევს თქვენს არხებზე. ასე რომ ამერიკაში, როგორც იტყვიან, ეს სიტუაცია არის win-win. შეეშვით იმის ფიქს, რომ მას ახლა მე რადგან 100 გამომწერი მყავს და მას 20, ჩემი გამომწერები გადავლენ იქით, მერწმუნეთ მეგობრებო, იქითაც გადავლენ, აქითაც გადმოვლენ, მაგრამ საერთო ჯამში ორივე მოგებული დარჩებით და ორივე განვითარდებით. ჯობია ერთად განვითარდეთ, ვიდრე ცალ-ცალკე დაიღუპოთ, ასე რომ ჩემი ნამდვილად რჩევა იქნება, რომ ითანამშრომლოთ ერთად და ერთად ჩაწეროთ ვიდეოები, ერთად გააპიაროთ ორივე თქვენი არხი და ასე ახვიდეთ მოკლედ იმ თქვენ ციფრზე, რომელ ციფრსაც გინდთ ასვლა. ყველაზე კარგი რჩევა ალბათ ეს იქნება. მე-6. ნუ გადაიღებ ვიდეოს ნახვების გამო. რა ვგულისხმობ ამაში? ნუ გადაიღებ ვიდეოს იმისთვის, რომ უბრალოდ იმ წუთას შენ ყავდეს, შენს ვიდეოს ყავდეს ნახველი. გადაიღე ვიდეო ხარისხისთვის, რადგან დიდ გზაზე, ინგლისურად იქნება long run, კარგი და ხარისხიანი ვიდეო უფრო მეტ შედეგს მოგცემს, ვიდრე უცებ გაკეთებული ტრენდისთვის გაკეთებული ნაგავი, რომელიც შეიძლება უცებ ავიდეს 10-15000 ნახვაზე, რომელსაც არანაირი შენი არქის გამოწერა არ მოაქვს, უბრალოდ მოაქვს ნახვა, იმიტომ რომ შენ ჩაწერე იმ წუთისთვის ტრენდირებული ვიდეო, რომელიც სავარაუდოდ უკვე ბევრმაც ჩაწერა, ამ ვიდეოებს უბრალოდ უყურებენ, არქს არავინ არ იწერს ამ შემთხვევაში. და რაც დრო გადის, ეს კონკრეტული ვიდეო კარგავს მის ფასს, მეგობრებო. მაგრამ თუ ჩაწერ ვიდეოს ხარისხიანს, რომელზეც შეიძლება კონდეს 500 ნახვა და უხარისხო ვიდეოზე 100000. შენი 500 ნახვიანი ვიდეო ყოველთვის იქნება მზად ემსახუროს ახალ შემოსულ მაყურებელს, რა დროც არ უნდა იყოს ეს, და ყოველთვის დააკმაყოფილებს მის ინტერესს, რადგან შენ ეს ვიდეო გააკეთე ხარისხიანად. შენს ვიდეოში არის ხარისხი, რომელსაც დრო არ ვერ კლავს, მაგრამ თუ გადაიღებ ნაგავს, დამერწმუნე, აიყვან ნახავს ვიდეოს 15000 კაცი და მორჩა. არანაირი სხვა განვითარება არ ჩენს არხს და არც ამ ვიდეოს აღარაზოს აღარ იქნება. ჩემი რჩევა იქნება, რომ გადაიღო კარგი და ხარისხიანი. რჩევა მე-7. იყავი მზად იმისთვის, რომ გაკრიტიკებენ. შეიძლება შეგაგინონ კიდევაც. მაგრამ რაც გულისხმობ, იყავი მზად ამისთვის. საერთოდ ასია, ეს არ არის მარტო YouTube-ზე, რაც უფრო პოპულარული ხარ ადამიანი, მით უფრო მეტი მტერი გიჩდება, მით უფრო მეტი მოზიზღე გიჩდება, ჰეიტერი, ასე რომ ვთქვათ. Ну, სამწუხაროდ ქვეყანაშიც ვცხოვრობთ ისეთში, რომ ჭკვიანი და განათლებული ადამიანი 300-ი მოიხსენიებენ და დებილს და ზარმაც კაი ბიჭად. ასე რომ ასეთ სამყაროში და ასეთ ქვეყანაში, როდესაც ხორობ, უნდა ელოდო იმას, რომ რაც უფრო კარგს გადაიღებ, რაც უფრო ხარისხიანს გადაიღებ, მით უფრო მეტი ჰეიტერი გაგიჩდება. არ მიაქციო მსგავს ადამიანებს ყურადღება,
რაც უფრო მეტ ყურადღებას მიაქცემ მსგავს ადამიანებს, მით უფრო მეტად შემოგიტევენ, რადგან მათ დაიმსახურეს შენი ყურადღება და მათ ზუსტად იციან, რომ შენ ეს ფრაზები, რომელსაც გიწერენ იქ, გწყინს, გტკივა და ამ როგორც კი შეამჩნევენ, რომ შენ უკვე გტკივა, ისინი ეცდებიან მაქსიმალურად ფეხი დაგაბიჯონ იქ, სადაც შენ გტკივა. ასე რომ უბრალოდ დაადე ბანი, წაუშალე მესეჯი ან სიცილის მაილები მიაყარ. მერე ეს უბრალოდ უკვე დასკვნითი ნაწილია, რომელიც გჭირდება უკვე ტექნიკური მხარეა უკვე ვიდეოს ატვირთვისა და მსგავს პროცესებში, რაც აუცილებელია რომ იცოდე, როდესაც YouTube-ზე მოდიხარ. ესენი გახლავთ thumbnail-ი, რომელიც არის სურათი, რომელსაც აყოლებ ვიდეოს. Thumbnail-ი არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, რამ? რატომ? აიხლა მარტივად აგიხსნით რა ხდება. სანამ ადამიანი თქვენს ვიდეოს ნახავს, იქამდე ხედავს თქვენს სურათს, რომელიც დაყოლებული გაქვთ ვიდეოზე. წარმოიდგინოთ სიტუაცია, შედიხართ მაღაზიაში და ნახეთ შოკოლადი, რომელიც არაზუსტად გაგისინჯავთ, მაგრამ მაინც იყიდეთ. რატომ იყიდეთ თქვენი შოკოლადი, რომელიც არაზუსტად გაგისინჯავთ? იმიტომ იყიდეთ, სავარაუდოდ, რომ ის იყო ლამაზი და კარგად შეფუთული. აი ეს არის სურათი. სურათი ფუთავს თქვენს ვიდეოს ლამაზად და აძლევს საშუალებას, რომ ადამიანმა დააჭიროს ამ სურათს ხელი და შევიდეს უკვე თქვენს ვიდეოზე. ახლა რა შეეხება მეორე ასევე საჭირო და მნიშვნელოვან ასპექტს ამ თემაზე, ეს გახლავთ მეგობრებო სახელი ვიდეოს. სახელი ვიდეოს უნდა იყოს სწორად შერჩეული, სახელმა უნდა გამოიწვიოს სურვილი მაყურებლის მხრიდან, რომ მან ნახოს ეს ვიდეო. თქვენ თუ სახელადაც, thumbnail-ადაც და ყველგან ერთდაიგივე ფრაზებს დაწერთ, უკვე ეს ვერ მოიტანს იმ შედეგს, რაც უნდა მოიტანოს. ალბათ შეგიძლიათ გადახვიდეთ სხვადასხვა YouTube არხზე და ნახეთ როგორ ხდება ეს ყველაფერი. რაც უფრო ინტრიგნულია, რაც უფრო დამაფიქრებელია, რაც უფრო საინტერესო ჟღერს თქვენთვის, ზუსტად აი ამაშია მთელი ამის ხიბლი, ასე უფრო ადვილად იყიდება. იყიდება ზვეძახი მე იმას, რასაც ვაკეთებ ჩვენ, ჩვენი პროდუქტს და ვაწვით მაყურებელს, მაყურებელი ამას უყურებს და აქედან ვიღებ ჩვენ სარგებელს. ნუ ფინანსურს არ ამწუთას, მაგრამ ნუ სარგებელია სიხარული მაგალითად. ასევე მეგობრებო, აუცილებელია სწორად მიუთითოთ ვიდეოს თეგები, რაც გულისხმობ ამაში, ან შეიძლება არც იცით რა არის თეგი. თეგი არის საძიებო ველისთვის, როდესაც YouTube-ში ეძებს პოტენციური მაყურებელი ამა თუ იმ ვიდეოს, რაზეც რისი ყურებას მას სურს, ან რაზეც აქვს მას ინტერესი, და თუ თქვენ გაქვთ მსგავსი სტილის ვიდეო და არ გაქვთ მითითებული თეგები, შანსი იმისა, რომ თქვენი ვიდეო ამ მოძებნაში ამოვარდეს, არის 0-დან 1%. მაგრამ თუ თქვენ ვიდეოს მიუთითებს სწორ თეგებს, აი მაგალითად ამ ვიდეოს მითითებული აქვს თეგებად, რა მჭირდება YouTuber-ობისთვის, როგორ გავხდე YouTuber-ი, რა რჩევები YouTuber-ებს, ახლა მსგავსი სარჩით, მსგავსი საძიებო სიტყვები, თუ ოდესმე ვინმე ჩაწერს ქართული YouTube-ში, მოკლედ აი ამ სიტყვებს, ჩემ ვიდეოს, აი ამ ვიდეოს აქვს ძალიან დიდი შანსი, რომ გამოჩდეს მის ეკრანზე, რაც პოტენციურად ზდის ჩემს გამომწერებს თუ მაყურებელს. გესმით ახლა რაზე ვსაუბრობ, როდესაც თეგებს ვიძახი. აუცილებლად თეგები უნდა იყოს კავშირში თქვენს ვიდეოსთან, წინააღმდეგ შემთხვევაში ის უბრალოდ არ იმუშავებს, რადგან როგორც კი მე თუ მაგალითად თამაშობ ფეხბურთს და თეგებში შოკოლადი მიუთითე, ის ამომაგდებს შოკოლადში, და ადამიანი, რომელიც ფეხბურთს ეძებს, მაგალითად ის ვერ მიპოვის, რადგან მე უკვე შოკოლადებში ვარ. ხო ხვდებით რაზეც მაქვს საუბარი. მე ფიქრობ დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა, იმედია დაგეხმარათ ჩემ არჩევებმა, ან დაგეხმარებათ. თუ რამე გამომჩა, აუცილებლად მკითხეთ კომენტარებში და ვეცდები გიპასუხო. ასევე უპასუხებ კიდევ ერთ კითხვას, ბევრი კითხვა იყო და ამაზე ვიდეოს ცალკე ნუ ჩამაწერიებ. ეს ფონი იყო თუ არა ნამდვილი? დიახ, მეგობრებო, ეს ფონი არის ნამდვილი. თქვენთვის ავაშენე, მეტია არ მეტკინოს არაფერი. დიახ, ეს ფონი არის ნამდვილი, არ არის ეს green screen-ი. შეგიძლიათ არ ვიცი როგორ დაგარწმუნოთ, მაგრამ ნამდვილად არ არის green screen-ი. სულ ეს იყო ამ ვიდეოში, ძალიან გთხოვთ, დაწეროთ ამ ვიდეოს ქვევით კომენტარი კითხვის სახით და შემდეგი ვიდეოში აუცილებლად გიპასუხებ თქვენ კითხვაზე. იმ კითხვას ავირჩევ, რომელსაც ექნება მეტი ლაიქი. ვიცი ყველას გინდათ რომ გიპასუხოთ ყველა კითხვაზე, მაგრამ
როდესაც ხედავთ რომ ერთი კითხვა უკვე ძალიან ლიდერობს, ჯობია ისე დაულაიქოთ სხვას კითხვა, ვიდრე დააკომენტაროთ. მე არ მიშლის არანაირად ხელს, უბრალოდ თქვენ არ მინდა გული დაგწყლეთ რომ არ გეგონოთ ვატარებ. მე მაინც კითხულობ ამ კითხვებს და ადრე თუ გვიან მაინც გაგცემთ ამ კითხვაზე პასუხს. უბრალოდ ჯობია ერთმანეთს შეუწყოთ ხელი და სწრაფ-სწრაფად გავაკეთოთ ეს ყველაფერი, ვიდრე ყველა მცალ-ცალკე კომენტარი წეროთ და როდის მოუწევს შენი რიგი ამის ლოდინში, შეიძლება უკვე ანსაბიც გამიგეთო. მაშასე, თქვენთან იყო ლაშა, უღრმესი მადლობა რომ იყურებდით, გისურვებთ წარმატებას და რავი, იმედია კარგი იუთუბერები გამოხვალთ და იმედია გამოგადგებათ ჩემი ეს რჩევები.